მთელში რო ჩამოვდივარ ხოლმე, არ ვიცი რა წყალია, მაგრამ სახეც, ტანიც, ხელებიც საშინელ მდგომარეობაში მივარდება, ანუ ძალიან მეშრება. ქალის ყველაზე დიდი უბედურება რაც შეიძლება იყოს, არის რომ არანაირი სახის მოვლის საშუალება არ გქონდეს. ხო და მოგეხსენებათ ეხლა თელავში ვარ. მე მეგონა რომ ძველი რაღაცები მქონდა დარჩენილი და აღმოჩნდა რომ არაფერი არ მქონია საერთოდ და მარტო მაქვს ტუჩის ბალმი. პირდაპირ სახლში მომიცუნცულეს. მითხარით ახლა, რომელი სახის დამატენიანებელი გიყიდიათ 25 ლარად? თან არის კოლაგენის კრემი, რომელიც შეიცავს E, A და C ვიტამინს. შემდეგი პროდუქტი, რაც ასევე ძალიან მინდოდა, არის ეს კოლაგენის შრატი. ასევე შეიცავს ჰიალურონის მჟავას და ვიტამინ C-ს. ასევე მაქვს ეს დამატენიანებელი, კერამიდებს შეიცავს, ვიტამინ B3-ს, ჰიალურონის მჟავას და კიდე რაღაცებს, რაც არ ვიცი. არგანის ზეთის სერუმი. ეს გახავთ თმის. თელში რო ჩამოვდივარ თან, ხელები მაქვს ხოლმე აი საშინელ მდგომარეობაში. აი უბრალოდ შეხედეთ ეხლა რა დღეში მაქვს. მისთვის გამოვიყენებ ეხლა ამ სახის დამატენიანებელს და ვნახოთ ერთი რა შეუძლია. უბრალოდ შეხედეთ ეხლა როგორ დამიტენიანა. მგონი ეს ხელი იყო. ვაუ! მე საიდანაც ვყიდულობ, იმის საკონტაქტოს აუცილებლად დაგიტოვებთ. მოკლედ, აი აქ სადღაც ლინკებს ჩავყრი და ამ გოგოს მიწერეთ. და ჩვეულებრივ შეიძენთ ამ პროდუქტებს, თუ გენდომებათ, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში სახლში მოგართმევენ.